მიველოცავთ ამ მეტად მნიშვნელოვან დღეს. თავდაცვის ძალების ღირებულებებისადმი ერთგულება ბაზაზე, რომელსაც ატარებს დიდი ოჯახის ღირსეული წევრები და გექნება შესაძლებელი საკითხები, რომლებიც გათვალისწინებს კურსის ხელმძღვანელობისა და ინსტრუქტორების მიმართ. ისინი ჩემს თვალში ნამდვილი გმირები. ჩემთვის დღევანდელი დღე არის მემსახურები საქართველოს! მემსახურები საქართველოს! მემსახურები საქართველოს! დღეს დავდეთ სამხედრო ფიცი და ეს დღე ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი იქნება და დარჩება ჩემ მთელი ცხოვრება ჩემს გონებაში. მადლობა მინდა გადავუხადო ჩემს თანამებრძოლებს, მინდა უსურვო წარმატება. ეს დღე ჯარისკაცის ცხოვრებაში ერთხელ ხდება, ერთხელ დებს ჯარისკაცი ფიცს და ამ დღისთვის ყველანაირად, ასე რომ ვთქვათ, მოტივირებული და ყურადღებიანად ვიყავით განწყობილები. ძალიან ამაყი ვარ, რომ დღეს ჩემი შვილი ერთ-ერთი რიგითი ჯარისკაცია და თავის მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობას სრულყოფილად აღიქვავს, იაზრებს და აი დღევანდელი დღე სწორედ იმის მაგალითი იყო, რომ ძალიან აქტიურად, ძალიან პასუხისმგებლობით ჩაერთო ამ საქმეში. დღევანდელი დღე იყო კურსის კულმინაცია, სადაც სამხედრო მოსამსახურეებმა მიიღეს სამხედრო ფიცი, მათ გადაეცათ შესაბამისი სერტიფიკატები, შემდეგ ისინი გადანაწილდებიან ავიაციის, ლოჯისტიკის და განათლების სარდლობის სხვადასხვა ქვედანაყოფებში და გააგრძელებენ მსახურს.